ტრიუმფატორები! მსოფლიოს უკვე 9 გზის, არა, ალექს, 9 გზის ჩემპიონი ვეტერანებს შორის ალექსი დავითაშვილი და ლეგენდა, რა თქმა უნდა, ჩვენი ასევე ფალავანი 8 გზის და მეგობრებო ნესტორ ხერგიანი, მსოფლიო ჩემპიონი ვეტერანთა შორის და ნუ ვიცით თქვენი მიღწევები ცნობილია. პირველ რიგში ემოციები როგორია? მაგარი ფინალები იყო, მაგარი ტურნირიც ისეთია, ხო, დაძაბული და გილოცავთ ალექსი, ნესტორ და პირველი ემოციები როგორია? მოდი რო გვითხრათ, აბა. მადლობა გიო, მადლობა, შენ გენაცვალე ჯერ შეხმას რო ვიგებთ, სულ სხვანაირი ემოციით შევდივარ და უფრო გაძლიერებულები ვართ და შეჯიბრზე რო ხარ ხოლმე, ხო ვაფშე მინდა რომ სულ იქ იყო და სულ ჩემპიონი მინდა რომ გავხდე და თან მიუახლოვდი 10-ს, რაც მთავარია. კი. 10-ს მიუახლოვდი. ძალიან ცოტა ვინერვიულე, მაგრამ ყველაფერი კარგად დამთავრდა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩემო საყვარელო მაყურებლებო, ბალელშიკებო, საქართველოს გულს შემატკივრებს, ხო? კი, გულს ყველას. შემატკივრებს და ეს მედალი მე და ნესტორი მიუძღვენით საქართველოს. მთლიან ქართველებს, თქვენ გენაცვალეთ, სულ ყველას.